დაფუძნებიდან ერთი კვირის თავზე თავისუფალი და სამართლიანი არჩევნებისათვის უწყებათ შორისი კომისიის წევრები არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს შეხვდნენ და სხვა საკითხებთან ერთად საჯარო სამსახურებიდან ადამიანთა გათავისუფლების თემას განიხილეს. კომენტარი როგორც მოსალოდნელი იყო კომისიის წევრმა და შეთავსები შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილემ ეკა ზღულაძემ გააკეთა. დაუშვებელ და განუსაწინააღმდეგოა საჯარო მოხელეების სამსახურიდან გათავისუფლება მათი ან მათი ოჯახის წევრების პოლიტიკური შეხედულების გამო, ესეც ასახა და შემთხვევები, სადაც ესეთი ნიშნები შეიძლება იკვეთებოდეს, უნდა გახდეს შესწავლისაგანი. თუმცა ასევე უნდა გავითვალისწინოთ, რომ დღეს საქართველოში რამოდენიმე სექტორში მიმდინარეობს ლეგიტიმური ოპტიმიზაციის და შემცირებების პროცესი, ასე რომ შეიძლება გაგვიჭირდეს ყოველთვის იმისი ზუსტად იდენტიფიცირება, რა ნიშნით მოხდა კონკრეტული ადამიანების შემცირება. ამიტომ ჩვენ დაინტერესებული ვართ არა მხოლოდ ამ კონკრეტული შემთხვევით, არამედ ზოგადად ამ თემის, ასე ვთქვათ, პრევენციით და ამიტომ გვინდა მოუწოდოთ კონკრეტული რეკომენდაცია, გვინდა მოუწოდოთ ადმინისტრაციულ სტრუქტურებს და ასევე საჯარო სკოლებს, რომ იქიდან გამომდინარე, რომ შევდივართ საარჩევნო, წინა საარჩევნო პერიოდში, რომ ეს არის განსაკუთრებით გზნობიარე ფაზა, დაგეგმილი ან მიმდინარე შემცირებების ან ოპტიმიზაციის პროცესი შეაჩერონ არჩევნების დასრულებამდე, რომ კითხვის ნიშნები ზოგადად ამ თემასთან დაკავშირებით შეძლების დაგვარად მოხსნათ და ჩვენ დიდი იმედი მაქვს ამას შესაბამისი გამოხმაურება მოყვება და უყურები და შევძლებთ ამ კითხვის ნიშნებზე პასუხისგაცემას. თითქოს ყველაფერი სწორია, თუმცა მინისტრის მოადგილის კომენტარი ერთდროულად საჯარო სექტორში არსებულ რამდენიმე პრობლემაზე მიუთითებს. რეალურად ზღულაძის გაფრთხილება იმას მიანიშნებს, რომ არჩევნებამდე ქვეყანაში საჯარო სექტორის ოპტიმიზაცია და შესაბამისად მიმდინარე რეფორმაც უნდა გაჩერდეს. და მეორე, მინისტრის მოადგილის აღიარება, რომ შეუძლებელია ყოველთვის ვერ მოხერხდეს იმის იდენტიფიცირება, თუ რა ნიშნით მოხდა კონკრეტული ადამიანის სამსახურიდან გათავისუფლება, თავისთავად გულისხმობს, რომ არსებობს შემთხვევები, როდესაც ადამიანებს სამსახურიდან პოლიტიკური ნიშნით ათავისუფლებენ. არანაკლებ საინტერესო განცხადებით გამოვიდა დღეს ხელისუფლების ამჯერად მისი საკანონმდებლო ფრთის წარმომადგენელი აკაკი ბობოხიძე. ხონის მაჟორიტარი დეპუტატის დღევანდელი ინიციატივა მისი ბოლოდროინდელი განცხადებების ფონზეც კი განსაკუთრებულად ჟღერს. როგორც აღმოჩნდა, ბობოხიძე, რომელიც ძირითადად პარლამენტის დარბაზში პრაქტიკულად ყველა ფიზიკური დაპირისპირებისას ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი მთავარი დამწმელი ძალაა, გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების საპარლამენტო კომიტეტის ხელმძღვანელიცაა. შესაბამისად, მისი დღევანდელი გამოსვლა ეკოლოგიის საკითხებს ეხება, თუმცა ანეკდოტს უფრო გავს. ევროპა კატეგორიულად ცდილობს, რომ საქართველოში მგლებს ხელი არ ახლონ, რასაც ირმებზე ზრუნვით ხსნიან. თუმცა საქართველოში მგლები არიან, მაგრამ ირმები ვერ მრავლდებიან. ევროპაში კი მგლები არ არიან, მაგრამ ირემმა შეიძლება გზაზეც კი გადაგირბინოს. ბუნებას უნდა გაუფრთხილდეთ, მაგრამ საქართველო დანარჩენი მსოფლიოსთვის ერთადერთი ადგილი ვერ იქნება, სადაც ცხოველები უნდა გადარჩეს. მზად ვართ მათ დედალ მამალი მგელი გაუგზავნო, რომ გაამრავლონ. დეპუტატის ეს რეპლიკა კოლხეთის დაბლობზე ლაზიკას მშენებლობასთან დაკავშირებულ საკომიტეტო მოსმენას უკავშირდება. დღეს პარლამენტმა პირველი მოსმენით მიიღო კანონი, რომლითაც კოლხეთის დაცული ტერიტორია რამდენიმე ასეული ჰექტარი ჩემცირდა, რაც ევროპული კონვენციების უხეში დარღვევაა. ესე ჩვენი პასუხი ევროპას. და კიდევ ერთი მოკლე რემარკა, ამჯერად პრეზიდენტთან დაკავშირებით. დაახლოებით ერთი თვის წინ პრეზიდენტი აგრარული უნივერსიტეტის სტუდენტებს შეხვდა. როგორც ჩვევია, საქართველოს პირველმა პირმა სტუდენტების გულის მოსაგებად უხვად დაარიგა დაპირებები. მათ შორის ყველაზე მნიშვნელოვანი ეგრეთ წოდებულ სტუდენტურ ბარათებს ეხებოდა. საერთაშორისო სტუდენტური კარტი ვინმეს გაქვთ? აი ესე შემოვიღოთ ქართული სტუდენტური კარტი. რაც ისაა იმას რომ ყველა საქართველოს კინიგზაზე რო იყოს ეს 15%-იანი 20%-იანი დაკლება, ასე 40%-იანი დაკლება გადაადგილებაზე. მუნიციპალურ ტრანსპორტზე პრაქტიკულად ყველა სფეროში რაღაცები შეიძლება, რა ყველგან რო იყოს, რო იყოს სუპერმარკეტებში, რო მოველაპარაკოთ დიდ სუპერმარკეტების ცას, იქ რო იყოს სტუდენტებისთვის დაკლება, მაღაზიებში რო იყოს დაკლება, რაღაც სხვა პრივილეგიები რო ქონდეს, შემოიღოთ ქართული სტუდენტური კარტი. და ამ სტუდენტური კარტით სტუდენტებს უნდა მიცეთ პრივილეგია და გაუიაფოთ ცხოვრება. და სტუდენტები რო გადაადგილდება უფრო მოძრაობენ, უფრო მეტ რაღაც გაკეთება შეიძლება, საერთაშორისო ავიაციო გადაზიდვებს და ჩავრთოთ საერთაშორისო სისტემაში ეს ჩვენი სტუდენტური კარტი. ჩვენ ახლა იმ პირობებში, როცა ყველაზე მეტად, რა თქმა უნდა, მატერიალურ პრობლემებს სტუდენტებს აქვს, მაგრამ მეორე რიგში ყველაზე მეტად თამაშ შეიძლება დაგხმარებთ, რომ ესენი ახლა უნდა ფიქრონ სწავლაზე და არა იმაზე, ბილეთს ფულის ადიშოვან ან საჭმელი როცა ადვილი. თუ ამ სტუდენტური კარტით სახელმწიფოს გავუდიებთ, დაუდგებთ გვერდზე და პრაქტიკულად ცრიალებთ, ბევრ რაღაცას და გავიახოთ, ყოველთვის პრაქტიკულად ყველა სფეროში.
ესება ძალიან დიდი წინ წასულები. ახამდე რატო ვერ მოვიდეთ სტუდენტური კარტი არ ვიცი, მაგრამ ეხლა ჩათვალეთ რომ ჩვენ გამოდიოდით ინიციატივით, უახლოეს ერთვეში დავმუშავოთ და სადაც ზაფხულზე დავიწყოთ დარიგებს. ზაფხულის წინ. რო ზაფხულში უკვე მაგალითად რო წავლეთ სიტუაციაში. ბათუმში ან ანაკლიაში მატარებლო. გადაიხადოთ სიტუაციაში ნახევარი ფასი. ან იქ რო ჩავლეთ და სხვა შევლენ მაკდონალდში ქონდეთ დაკლება. სიტყვაზე არ ვიცი მე უნდა მოვალაპარაკო და ნალაგე ბუდულში ქონდეთ დაკლება. პოპულიში რაღაც ეგეთებს ყველას დაველაპარაკო. 20 მაისს ზათ იქნება და დავბეჭდოთ საფულის არდადეგებზე წავიდეთ ჩვენი სტუდენტების სტუდენტური კარტა. ზოგადად პრეზიდენტის ინიციატივა მომხიბვლელი, მაგრამ სრულიად არარეალურია. გაუგებარია, როგორ უნდა აიძულო კერძო კომპანიები ფასდაკლებით მოემსახუროს სტუდენტებს. თუმცა ამას მნიშვნელობა არ აქვს. ეს უბრალოდ მომენტალური კაპრიზი იყო. ლამაზი დაპირება. 20 მაისი უკვე დიდი ხანია გავიდა. სინამდვილეში არავითარი სტუდენტური ბარათების დამზადებას არავინ არ აპირებს. ზაფხული კი ხვალ იწყება.